გამარჯობა. ეთერშია ინგლისური ენის გაკვეთილი და მე მისი წამყვანი თამარ ნიკურაძე გახლავართ. მას კომფორტულად მოთავსდით ტელევიზორის წინ და თვალყური ადევნეთ ინგლისური ენის გაკვეთილს. დღეს ახალ სასაუბრო ფორმებს შევისწავლით. კერძოდ ახალ გამონათქვამებს შევამატებთ ჩვენს ლექსიკონს და მათ გამოყენებას ყოველდღიურ სიტუაციაში. დღევანდელი გაკვეთილი შედგება მისალმების, დამშვიდობების, მიმართვის ფორმების და ახალი სიტყვებისგან. თქვენ უკვე ნასწავლი გაქვთ მისალმებისა და დამშვიდობების მარტივი ფრაზები. მათ კიდე რამდენიმე მარტივი ფორმა შევამატოთ. როგორც ქართულ ენაში, ასევე ინგლისურში არსებობს მისალმება დღის მონაკვეთის მიხედვით. მაგალითად, დილით, შუადღით და საღამოს. ინგლისურ ენაში დილით შემდეგნაირად ესალმებიან. Good morning, დილამშვიდობისა. შუადღით, good afternoon, შუადღემშვიდობისა. საღამოს, good evening, საღამომშვიდობისა. ღამით, ძილისწინ, good night, ღამემშვიდობისა. მოდით კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. დილით, good morning, დილამშვიდობისა. შუადღით, good afternoon, შუადღემშვიდობისა. საღამოს, good evening, საღამომშვიდობისა. ღამით, ძილისწინ, good night, ღამემშვიდობისა. ახლა შევისწავლოთ მიმართვის ფორმები. მიმართვის ფორმები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ურთიერთობისას. არსებობს მიმართვის მრავალი ფორმა. მათი გამოყენება დამოკიდებულია სხვადასხვა გარემოებაზე. პირველი, მოსაუბრის დამოკიდებულება სხვა პირთან. მეორე, ფორმალობის ხარისხი და მესამე, მეგობრობისა და ზრდილობის ფაქტორი. თუ პირი, რომელსაც მივმართავთ, არაა ჩვენი ახლო ნაცნობი, ვიყენებთ Mr, Mrs და Miss მიმართვებს. Mr-ს ვიყენებთ, როდესაც მამაკაცს მივმართავთ, Mrs ვიყენებთ, როდესაც ქალს მივმართავთ, Miss ვიყენებთ, როდესაც გასათხოვ ქალბატონს მივმართავთ. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. Mr ვიყენებთ, როდესაც მამაკაცს მივმართავთ, Mrs ვიყენებთ, როდესაც ქალს მივმართავთ, Miss ვიყენებთ, როდესაც გასათხოვ ქალბატონს მივმართავთ. მიმართვისას ამ ფორმებს აუცილებლად უნდა დავურთოთ გვარები. მოვისმინოთ რამდენიმე მაგალითი. სიტუაცია დილით. პირველი. Good morning, Mr. Johnson. დილამშვიდობისა, ბატონო ჯონსონ. Good morning, Mr. Smith. დილამშვიდობისა, ბატონო Smith. Good morning, Mrs. Jackson. დილამშვიდობისა, ქალბატონო Jackson. Good morning, Mrs. Green. დილამშვიდობისა, ქალბატონო Green. Good morning, Miss Green. დილამშვიდობისა, ქალბატონო Green. Good morning, Miss Jackson. დილამშვიდობისა, ქალბატონო Jackson. ყურადღებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ. პირველი. Good morning, Mr. Johnson. დილამშვიდობისა, ბატონო Johnson. Good morning, Mr. Smith. დილამშვიდობისა, ბატონო Smith. Good morning, Mrs. Jackson. დილამშვიდობისა, ქალბატონო Jackson. Good morning, Mrs. Green. დილამშვიდობისა, ქალბატონო Green. Good morning, Miss Green. დილამშვიდობისა, ქალბატონო Green. Good morning, Miss Jackson. დილამშვიდობისა, ქალბატონო Jackson. მოდით ახლა მოვისმინოთ რამდენიმე მაგალითი შუადღით. პირველი. Good afternoon, Mr. Johnson. შუადღემშვიდობისა, ბატონო Johnson. Good afternoon, Mr. Smith. შუადღემშვიდობისა, ბატონო Smith. Good afternoon, Mrs. Jackson. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Jackson. Good afternoon, Mrs. Green. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Green. Good afternoon, Miss Green. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Green. Good afternoon, Miss Jackson. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Jackson. ყურადღებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Good afternoon, Mr. Johnson. შუადღემშვიდობისა, ბატონო Johnson. Good afternoon, Mr. Smith. შუადღემშვიდობისა, ბატონო Smith. Good afternoon, Mrs. Jackson. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Jackson. Good afternoon, Mrs. Green. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Green. Good afternoon, Miss Green. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Green. Good afternoon, Miss Jackson. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Jackson. ახლა მოვისმინოთ სიტუაცია საღამოს. პირველი. Good evening, Mr. Johnson. საღამომშვიდობისა, ბატონო Johnson. Good evening, Mr. Smith. საღამომშვიდობისა, ბატონო Smith.
Good evening, Mrs. Jackson. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Jackson. Good evening, Mrs. Green. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Green. Good evening, Miss Green. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Green. Good evening, Miss Jackson. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Jackson. ყურადღებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ. პირველი. Good evening, Mr. Johnson. საღამომშვიდობისა, ბატონო Johnson. Good evening, Mr. Smith. საღამომშვიდობისა, ბატონო Smith. Good evening, Mrs. Jackson. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Jackson. Good evening, Mrs. Green. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Green. Good evening, Miss Green. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Green. Good evening, Miss Jackson. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Jackson. ახლა მისალმების ფორმები დიალოგებში ჩავსვათ და თან შემდეგი სიტყვები შევისწავლოთ, რაც დიალოგებში გამოგვადგება. ესენია: unwell, ცუდად, so, ისე რა, brother, ძმა, friend, მეგობარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Unwell, ცუდად, so, ისე რა, brother, ძმა, friend, მეგობარი. Good morning, Mr. Johnson. დილამშვიდობისა, ბატონო Johnson. Good morning, Mr. Green. დილამშვიდობისა, ბატონო Green. How are you? როგორ ხართ? Fine, thank you. And you? მშვენივრად, გმადლობთ. თქვენ? Very well, thank you. ძალიან კარგად, გმადლობთ. How are your children? როგორ არიან თქვენი ბავშვები? They are fine, thank you. მშვენივრად არიან, გმადლობთ. Good afternoon, Mrs. Green. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Green. Good afternoon, Mrs. Jackson. შუადღემშვიდობისა, ქალბატონო Jackson. How are you? როგორ ხართ? Not bad, thank you. And you? არა მიშავს. თქვენ? So, ისე რა. How are your friends? როგორ არიან თქვენი მეგობრები? Very well, thank you. ძალიან კარგად, გმადლობთ. Good evening, Miss Smith. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Smith. Good evening, Miss Black. საღამომშვიდობისა, ქალბატონო Black. How are you? როგორ ხართ? I am unwell. ცუდად ვარ. Oh, sorry. წუხვალ. How are your brothers? როგორ არიან თქვენი ძმები? They are unwell. ცუდად არიან. Good afternoon, Mrs. Green. Good afternoon, Mr. Jackson. How are you? Not bad, thank you. And you? So. How are your friends? Very well, thank you. მოდით ახლა ძილის წინ დამშვიდობების ფრაზებს გავეცნოთ. Good night, ღამემშვიდობისა. Sleep well, ტკბილი ძილი, ძილი ნებისა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Good night, ღამემშვიდობისა. Sleep well, ტკბილი ძილი, ძილი ნებისა. მოდით ისინი დიალოგებში მოვისმინოთ. პირველი. Good night, Peter. ღამემშვიდობისა, Peter. Good night, Jane. ღამემშვიდობისა, Jane. Sleep well, ტკბილი ძილი. Good night, Linda. ღამემშვიდობისა, Linda. Good night, Rachel. ღამემშვიდობისა, Rachel. Sleep well, ტკბილი ძილი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს თქვენ შეისწავლეთ მისალმების და დამშვიდობების კიდევ რამდენიმე ტიპი. ესენია: დილით, good morning, დილამშვიდობისა, შუადღით, good afternoon, შუადღემშვიდობისა, საღამოს, good evening, საღამომშვიდობისა, ღამით, დილის წინ, good night, ღამემშვიდობისა. ასევე შეისწავლეთ მიმართვის ფორმები. ესენია: Mr. ვიყენებთ, როდესაც მამაკაცს მიმართავთ, Mrs. ვიყენებთ, როდესაც ქალს მიმართავთ, Miss. ვიყენებთ, როდესაც გასათხოვ ქალბატონს მიმართავთ. და შემდეგი სიტყვები: unwell, ცუდად, so, ისე რა, brother, ძმა, friend, მეგობარი. მოდით კიდევ ერთხელ განმამტკიცოთ. დილით, good morning, დილამშვიდობისა, შუადღით, good afternoon, შუადღემშვიდობისა, საღამოს, good evening, საღამომშვიდობისა, ღამით, ძილის წინ, good night, ღამემშვიდობისა. Mr. ვიყენებთ, როდესაც მამაკაცს მიმართავთ, Mrs. ვიყენებთ, როდესაც ქალს მიმართავთ, Miss.
ვიყენებთ, როდესაც გასათხოვ ქალბატონს მიმართავთ. Unwell, ცუდად. So, ისე რა. Brother, ძმა. Friend, მეგობარი. ჩემი თხოვნაა ხშირად იმეოროთ შესწავლილი მასალა და საჭიროების შემთხვევაში აუცილებლად გამოიყენოთ. დღევანდელი გაკვეთილი ამით ამოიწურა. მე გემშვიდობებით მომავალ გაკვეთილამდე.